მოგესალმე მეცნიერებო, ამ როლსლოვის სისტემური მონიტორინგი, აღვი ექნება ახაც კომბინირებული როგორც ყოველთვის გადმოყურებთ დალოცვის ხო? აქ ფოთაშურის უკვე ვიყავით, მაგრამ ნეტა დაეჯერებინათ. ხო, ანუ აღვი ექნება კომბინირებული აუზი. აი, აღვი ექნება 6 ცალი მზის კოლექტორი. სუპერ კომპლექტაცია ექნება ფოთაშურის, ჩვენ აი ესეთ პარტებს რატო აფუჭებენ? Тем не менее, я чем-то из. А есть арису сагера, а? Надгмулеби, агера, прицвешу, кераз, бехне, масакобе, агера, сакобе, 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 зона, чуни, агера, и казгала, где масеха чавал, тавихилот, чем удивать, шигнит. Я так изгадал вагон, сектор улетан, я на самом партиз, а все гаутвали сины были, мартули бы быть. Мартули без гараж, мартули, все равно. Ես ասում եմ մարտավդի սարասար հարգուս պատրիսիմուն էլեկտրիկի սովորեց անու դամիցება და շեյպրա რანაათურა მართოთ ფრენად პრინციპში არსებული სექტორი მithume da shotsa gvak bloki damokidebuli 200-ზე ჩემთვის გაუგებარია ანუ იქნება არსებული რაღაც ახალი ტექნოლოგიები ეს არის ეგეცოდებული გარდირობა ხო საგარდიროფე ხო ამასაც რამდენჯერ ხადაგენ ხო მეგობრო გაითვალისწინოთ ეგ აქ ექნება ჩახშული მithume da ზიატაკის გათბობა არის აქ ექნება მინი საუბრა Сейчас вверх мухат, и рано это сутка с кидом. Но интеллигенция аутсилебели. Мы то метишь, что сагвак, кирсо кардуш мокцеволи. Это зуды боли. Там башен мукаош мокцеволи с череби. Что не нравится, что сагвак, это бы надо. В интеллигенции умрит мушаус бунебриват. Кадеби вши и то леба. Секторы бы, хо секторы вши и то леба. Просто рад прицвечно, что есть бунебриват мушаус. В интеллигенции бах теба. И не то ро их полоза болос. И как чуть деба, джан сахи гарему, и не то ро гвак. Та не самости. Коллекторები საკმაოდ თანამედროვე სპეციფიკური სპეციფიკური ეს ნუსენსია, ხო? ანუ იატაკის კონტურის განაწილებაა ესეთი სახით, რა ვიცი, რას უნდა ექვემდებარებოდეს, ანუ ორშვიანი მიმართულება, რომელიც იქითაც პრინციპში არაფერი აღხდება, პირველ რიგში პრინციპში, იმიტომ რომ ეს წარმოდგენა როგორც როცა ვაყენებთ მithume des მართვა შეგეწოდებული პადაჩაზე, შეზღუდა ხორცხილდება ამოსობაში შეგეწოდებული აბრატკიდან, მაგრამ მართავთ ამოსობაში თერმოსტატებით, ხო, თერმოსტატიკური მართვა წარმოადგენს იმას, რომ სალენოიდური შეგეწოდებული მიმართულებით დაიკეტოს მთლიანად სივრცე, მაგრამ ამოსობაში ხა ის მის შეკეთო. იქ ჭირდება ერთი ტემპერატურა, იმიტომ რომ აქ საძინებელი, აქ ჭირდება მეორე ტემპერატურა. იმიტომ ეს არის საშხალპე, რა თქმა უნდა მოაგროვოთ ეს დეფიციტი. ის მის შეკითხვა ამებზეს ხომ ქონდა მსჯელობა რომ ჩასაშენებელი ეგეწოდებული ამას ქვია ჩასაშენებელი ხო შემროვები არავითარ შემთხვევაში მithume da zagaros ეგეწოდებული პოლიპროპილენის გადაბმა წარმოიდგინეთ ხო ხა ამ სექტორის სპეციფიკური არადა გამოაცხობიდან ეს აქსიომებია უკვე დიდი ხანია ეს უკვე გავიარეთ ამიტომ არავითარ შემთხვევაში უნდა შეიძინოთ ისეთი პრინციპი რომელსაც აქ ეგეწოდებული დეკორატიული იხსნება და თუ ეს სიტუაცია მოხდა იმის შეკეთების ალბათობა და საშუალება გვექნება და ამასობაში ეს აყובה ეგეწოდებული პოლიპროპილენის მილით ეგრე გამოყოფილი ხო ეგეწოდებული უკვე საშხაპე, ხო საშხაპე გვექნება ეს. ეს დეკორატიული ზემოთ უკვე დამონტაჟებული. ეს ის ეს მიმართულებები. არავითარი მართვა, მართვები ასად არ აქვს. ამასობაში კიდე საშრობი ამოყვანილი მილების კლასიფიკაცია ხედავთ, ხო? აქ ეხა პრინციპში უკვე აი ესეთი 180 გრადუსიანი გაშლით რო დავიცოთ, პრინციპში მოხრას, მოტეხვის ალბათობა კი ბატონო უკვე ჯანდაბას, ამასობაში 5 მილია, 5. PR-ით ხო, ნახტებოდეთ ეს არის პრინციპში ამასობაში ხო, დაწერილიც არ აქვს ვინაიდან ნახტილია ყველგან. ამასობაში იატაკის გათბობაც არ არის დაწერილი. იმიტომ რომ მე ხვდები ამას, მე ვერ მომატყულებ ხო, რატომ მეტრში არ იქნება, არა ხარჯი არ ვიქნება, იმიტომ რომ არა. არანუ იყოს შეშვებული და დააკეტილი. თამიდულოთ მოდის, მიხვდით ხო, აი ეს მაგისტრალები მოდის პრინციპში და იატაკის განაწილება ხორცდება აქ და ამასო განაწილებას უზარით. როცა აქ საშუალება თუნა იმისა მშვენიერი ხო, სისტემის აწყობისა. ჩავდივართ ახლა ქვემოთა სართულზე. ჩვენი პარტია პრინციპში და ამ პარტიის სავის ჩამოყალიბება შეიძლებოდა საუკეთესო მიმართულებით. ახაც აი უკვე შემოსასვლელი ძირითადი გარები გვაქვს. აი ზუსტად ისაც ავსახენ. აი მოკლედ ეს კოლექტორები, საერთო კოლექტორები არა, ეს არის საერთო ამ სართულის კოლექტორი. ზუსტად ეს ამიმართულება და აი ვაკვირდებით ხო, აი ეს ტრანზიტული, აი ეს მაგისტრალები მიდის. ახაც ჯერდა ერთები არა განხორციელებული, საინტერესო რატო? ხო, ანუ დაერთება ჯერჯერობით არაა კოლექტორებზე, ეთქვა გამოგჩა. მართვა ამასობაში, ამასობას მომართვას უძახით, ანუ ეს მხოლოდ სექტორული, აი აქედან, მაგრამ იგივენაირად, ხო, ის არის დამიწება. აი ეს ეგეწოდებული ხო, კაბელი. არის დამიწება და ეს შეკრა, ანუ ორი. ორი კაბელიდან 4 ნანეთ უნდა მივიღოთ, არ ვიცი. ტრანზიტულა მართვა თანამასობაში რაც მე გავმარტე, იმიტომ რომ აქ როცა მაქვს მე ტემპერატურა ერთი მჭირდება, ამასობაში მე საძინებელში, დასაძინებელში მაქვს იატაკის გათბობა. ერთი საძინებელი, მუშა პროცესში არიან. აბატეთ მეორე პროცესი აქ არაფერი არ ხდება, იმიტომ რომ აქ მართვა გვაქ ნული. ამასობაში აქ მიჭirdება მე ხო ერთ-ერთი მართვა მექნება სლაიდების გახსნა. სლაიდების გახსნა, ანუ თბილისს გავათბობთ. გათბობა გვაქ, მაგრამ ამასობაში თბილისს ვათბობთ.
Ура, сулцертилуш, игунай ратак, санатр шуцарами толисини, тай сарис, мы мартулеба, нам кот сесарун айшеба, то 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 Я хочу больше выяснить, что мы видим, что расширили вам ухты замеры, рак велис. А как ты генера, что оно, я так и смартфон, как нули. А мы с вами же могли найти такая мельчи, а как стали яра, что еще были, что с вами там, ничего с ним, что даться хели система, что мы с вами были, арарис. И не один, что я нас вот светолис не тратовывает. Так, чао ты вот, кремот, кремот, кремот. Так, а как я так и сготовываю, звуки. Пиво сатузеварт, игвенарат, о, акас, икнева. Гардеробы, гардеробы, чакетели, я так изготовил агонг, вентиляция арагонгс, окей, еще гузда тормозит, икнева, актара, еще гузда мивигот, акас, мартвис гадаше, нахехо, а ну температура с мартвис гадаше, веранерат, о, равно мартвис, равно это мартвис, а мы с вашим чирдем, а что мартва? Мартва, я так изготовил, а вот сильно были, мы тут медицина, если чакетели сердцевши, акас, я так изготовил. Мы говорим бахо, борус за порус. А вот сам увидели, что я так изготовил, как это. Тебеба, а контроль арагопса, это там особо же гродева температура. Уход, по-моему, не знаю, что дева, особо же как самусы, там итальянцы из гараша, раз у них их не маха, что их знать, сам увидели. Да, я сам же, кстати, это были буферы, а мы со свихилом, ты медиа, предвещи, да, я тебе вам здесь коллектор за буферы. Это рам бумеракия, не бойлеры. С вами мартулеба. Я сейчас давай массу ротукелу. Петрова, а если кнеба. Аких нема пинури, сауна, а кацуке, это были мини-корректируба, чатардеба, вино едем, спецификури ми мартулеба, да, специализация, сусклонарис, а кац я так изгатвоба гуакс. Хо, пакте имиса, прецвишеру, боли проблем изгапартоева, арис актуалори, а суке прецвишера, аса харузия, и капарва гахоцирда, арис гандачарли, и гюнара, кусала хо, хдеби да, хдеби да ухоле посторатору, милеби, изолиребис гареши, гапартоева, актуалори арагуак, да, если сахит гуакуке. Чао, оле були, а как же это хобби, смысл? А как мы тут метим? Я так изготовил гуакак. А как Марту из гараж? Ой, это были сашрубы. Да Марту из гараж, я так изготовил. Эсэц. Эсуке цалке зона, а ган цалке были ярис. Да Молдивард. Молдивард, а ну, самзарулу зона. Самзарулу зона, ай. Ай, я сагу, самзарулу зона. Триянет, и как я так изготовил. Та ше вот е сори суке. Хо зардземо да гачунет. Саквабе, саквабе да на е сикидан уке момовар. Септики си го как фото шори, само со ваши уткет. Пиологи ги гречу добули ганцве. Не хоро панури мили арчир деба. Турме е сахале физика ари суке. Казе би загрубе са интересуара. Не едга нейтрал деба, еги са интересуара. Не тараз ганцве ем пасус. Аузи, аузи с контуре би уке мимовар го ак суке. Катвали си не були. Кидека еги с маграм поли пробили не сме мели суке. Арис китхис, нишни скуеш, агрвакуй дебит. Раз так и чем оди, сарцкова система, готовили синеба, арис акас. Ай, саквоби зона, чем уведит. Саквоби зона, сми мартулеба. О, роцавка да гет, джерис, это полипроблемен, сма гуаг магистралеби, ай, са резустат уке. Ано, пивели сартулис, плюс меори сартулис, да ертеба тармин дерули, ано, я так изгатвоеби гуаке, как бы вицкала, плюс сашробеби, камичнули, ай, суке, гетсу дебуле. Рагатка, хо. Резудебули, мицодеба, падача обратка, оке пивели сартулис коллекторов за медис, а как сашу бебе арис им контурши, температуры с холбит, хтебит, хора за саоброд, сивит, скали, рецикуляция. Та сахили система арабов, ну и за нас фантазия биара, а нас ваш вертебит, чем мы с вами были его твара, саверта там особош, и суна его с полутис сценарий скоеш. Если не мартулеба, и мы сару, нам кое-то сашем, он из полутису горев, сам себе был манометрс. Там манометрс тарис дазгойру, и карапери рахтеба, саганганш, карапери мак гуд. Good, very good. Я говорю, что ты будешь здесь коллекторы бедан. Я кусит сали, а как сгатвали с неба, а как хорцил деба. Сам сухарот, им это родство ориентированный диаметр. Чем вот здесь я кусит коллекторы гуэкнем. Тат гуэкнем с незлорови, сагат саваровдот, от хнахевары, хути киловатт и твиту. А ну, узнаты киловатт, узна ориент милзе. А если сацуда оба, им это ро, узна ориент милше, и сац кучит деба, прицвиши роц. А мы увидим, джан саха, да ше, им мартулеби, хедаут хвальган на мартулеби. Джан саха, им мартулеба, она мне его так. А мы особо же энергия. Муцулоби тюрет, муцулоба с верми вирет, им это ше сабамисит диаметри арагос. А какие неба резервуары, а какие сарцкавые системы, ну цалки цвалеба добит, а куке насос издает его, да сарцкавые системы с мартулеба арис цалки як, а если результат контуры, а уземи мавали, ровно цикнема шерцмули, а какие неба суперкомбинация,
Тебит, хо, я так изготовил, плюс сошел бы, плюс аус изготовил, хелиос система зем, а сейчас дамоки дебули, дамоки деба, что изгараш, хо, есть сивиц халиарис кселури, а казбек неба, и как что дебули, полипропиленис, резервуары, автоматизации, сишули, тумботи, хо, шемо сват, цвале бадобит, мудмию, цвале бадобит, роми его цхали, хо, и митро, арис, хо, харузияния, как там хару прицвиши, цауки стамахне, рави, заам, бельджи хуния, шехемода, заам, шидат, медис хомец, хали, а митро, и мазы цвале, дамоки дебули, а митро, гек неба, мини-резервация, мини-резервация, царак, шуинрат, им хенаси махлеро, это худ кубин создал, дыр так, худи кубин, худи тона, цвале гокс, а мазо ваши цвале бадет, хо, шему диджан сага цвале, цвале баду баят, мива, им сишули, тум боти, ту их нема гачеве були, их нема таймер зя цкобелю, чкуя нерма цкобелю бар, сега цуде були, чкуя нема цкоба, куя мас зустатру, мини рециркуляцию, гашуни, чеми тареваш, резервуарши, уна гахорцилус, мина, да, кацарис норма, отхсаа зекит гачеве бацкуис, аше излеба, Садка система здесь дети дефекс, профессора, дефекс гибатону, да, критику мематору возьмите, мы это садка само адрес, мы найдем садка система здесь, хорошо, тут че деба, ганни и трале болит, а лишь если бы мы сим отхонили бы, разбихли бы их. Хорошо, а сегас так вот и боли, культуры бы творбы их не было, а как знах это хохо, гахорцили, да, прицешу, без такого, без... Ганна геба, гибатону, она перекарги, она готова, если не моя миссия, она визуально хорошая, гаса геба, она хована, вижу, ты миссия, сад бы хрена, не так хваме. Мимо тулеба, олс, миди, сгизи, я кетхо, она милеби, а гигога, магистра леби, я кетхо, дебулеби, хвабе, а грезула, я кетхо, хвабе, хван, мы говорим, мимо тулеба, она хвабе, замута же бауки, а китаре ялши, мария марсебули, магистра леби, хвела, анчерзи, ан кедлит, она готова, тарутаяк, да чему вы понятно? Пиробит это арабский, хо, оно сакуа безумно. Магра, мы можем сказать, что нас готовили сильно, мы сами сорвали, какой к небуда. Машин, арсебули уже не мартули, мы могли стало бы на мусуле гуаяк. Ам пирикит, хо, а кто к небуда? Машин из, хо, а узис контроле бы, шему панели на копили гуаяк. Там, митом это с газы пистолета сагера, хо, через на шему панели. А митом это сало, беже геуне будет, геуне будет. Просто вот, пить что гай, то арсине, то с ми мартули, да, кеде ужину в твоаро. Роза, საუბრობ მე და ვიძახი მიმართულება ჩვენ როცა კიდევ ხელს ერთი მიმართულება არის ყველა ჩვენი მიმართულება მიდის საქვაბისკენ ამიტომ წინასწარ არა გახორცილებული და წინასწარ გათვალისწინებული იმისას სად რა იქნება და არასე შემოვიყვანოთ ერთი სექტორი შემოვიყვანოთ მეორე სექტორი შემოვიყვანოთ მესამე სექტორი შემოვიყვანოთ მეოთხე სექტორი და ეხა ფიქრობ მეხუთე სექტორი გაზიფიცირების და ეხა ფიქრობ სად უნდა დამონტაჟოთ ყვავე ამ შემთხვევაში თუ კი დამონტაჟდა აქ ნახეთ ეხა რა ხდება ხო რეგულაციაში პრინციპში რა შემოგვედავება არის აქ ხო აი Ой, сука, электропикация, это что-то было, шкафы пиари, гансалки были, арис, мусули арис, там особо же, оказывается, арис, норматива, прицеп, что, а, каравитари, дорогой варга, хоть сильно, но сако, коаксия урмили, гайули, сак, митуме, это сгарета, или что-то было, коаксия урмили, в тебе хора, арис, хоть и не так, температура критикули, гарит, температура схоба, диди, ара пиари, а магра, маха, дасу, еще забавно, если че, изле, бару, гау, опинут, так, гау, иди, тай, я им сектор, шко, гарит, гау, и ванут. Ама сова шуга, шуга зима, минимал, шемоцио тогда, касаку тебулю, кое, квабис минатуле баздал, че дебам, и райда, ну, ке сами метри сикит, кое расстави с конкретули минатуле баз, технику мурансенши, сваташо ли сарит, гаце или зокс, от химети зарзели баша гузина зокс, эпси, ама сова шту гама салки, это мутрена, прицвиш да хайари сахиба, а огибины, салки, с постицко нами, да дебули, са я току аксалу система, ше гизия так, из демо тикнема, да, када хедоте си си хилот, прицвиш растар муадгес, и митро хайари сахиба, хорцил деба, ку аксалу мартуле, магито Мару и хопа, окей, хайрис, мусульмит я гиба, хотел бы окей, сакуа бида, та им загрели бы, хон, гамма играть туда были окей, центр улога, гамма свой, мили, все, что взят у нас, узнать, ормус, ормузнать, метра зе. А вот это проблема с агарц армовадгис, мару, окей, гаса, как тут были, сахазу, мы матули, мы сбегали, а детекторы их нема, газис, газоназе, если сука, магистразе их нема, так они были, да, а вот сабуло жанс, держи, бит, алгоритм, сейчас мы уехали, бит, рано, когда очень, там все были убиты, мы то разусатые терминологии, он гамма выхенова, когда вообще, ну вот, Имитору займут нахет, у кого инженер коммуникации вообще рагуа, кого? Уай вара утиза, уай вара глахис донезе. А рассуды сам нам мию кану тарау, иска и туалис не да. Чего получится, мы затыкнули, ты мишли спенцивши, что джансаги, мимо тулеби, хоэнфис, гану, ахорци, лот, кетли, да, бату, я сам.